გილოცავთ კონსტიტუციის ეროვნულ დღეს. მე მხარს ვუჭერ გუნდ მობი დიქს. შენი სახელი მითხარი? ნიკუშა. რა გვარის ხარ? შენიძე. ნიკუშა, რამდენი წლის ხარ? 4-ის. შენ იცი საქართველოს დედაქალაქი რომელია? თბილისი. და საქართველოს პრეზიდენტი? გიორგი. ნიკუშა, შეიძლება თუ არა შენი აზრით დასჯა? არა. რატო? იმიტომ. ნიკუშა, ვინ გვიცავს ჩვენ? იცი? პორჩელები. მე ვარ ანასტასია ქოქაშვილი, 7 წლის. ანასტასია, როგორია საქართველოს დედაქალაქი? თბილისი. საქართველოს მეფე ყავს თუ პრეზიდენტი? პრეზიდენტი. კარგი გოგო, იცი ვინ არის საქართველოს პრეზიდენტი? გიორგი მარგველაშვილი, იცი? კარგი გოგო. შენი აზრით, ადამიანებს პატივისცემით უნდა მოექცნენ? თუ უნდა დასცინონ? პატივისცემით უნდა მოექცნენ. კარგი, რა დაფიქრობ ესე? იმიტომ რომ არ არის ესეთი. ანუ არ უნდა დასცინო, იმიტომ რომ ცუდია. კარგი გოგო. დაჩი, რამდენი წლის ხარ? 5. შენ იცი საქართველოს დედაქალაქი რომელია? თბილისი. ოჩახ. და საქართველოს სახელმწიფო ენა? ქართული. დაჩი, იცი რა არის არჩევნები? კი. რა? რაცა ვიღაცას ვეჭ, ან სააკაშვილს არჩენ, ან ინანში, ან სხვას. ვინ მონაწილეობს დაჩი არჩევნებში? ჩვენ. ოჩახ, კარგი ბიჭი. ნინი, რამდენი წლის ხარ? 8. ჩვენ სახელმწიფოს რა ქვია? გიორგი მარგველაშვილი. საქართველოს დედაქალაქი რა არის? თბილისი. იცი სად არის პარლამენტი? ქუთაისში. ოჩახ, შენი აზრით ვინ გვიცავს? ღმერთი და პოლიცია. არჩევნები რა არის, იცი? კი. რა? ვიღაცას რომ აირჩიო. კარგი, ვინ მონაწილეობს არჩევნებში? მე ვარ ალექსანდრე დოლიძე, 6 წლის. ალექსანდრე, რა ქვია საქართველოს დედაქალაქს? თბილისი. რა არის საქართველოს სახელმწიფო ენა? რა ენაზე ვლაპარაკობ საქართველოს? კაი ბიჭი, ხა შეიძლება თუ არა დასჯა? როცა ცემენ, ცუდად ექცევიან. არა. რატომ? არ მომდი. კაი ბიჭი ხარ. რა ქვია ჩვენს ქვეყანას? საქართველო. შენი აზრით როგორია თავისუფალი ადამიანი? თავისუფლება როგორ ფიქრობ რა არის? ლიზი სურმანიძე. ლიზი, რამდენი წლის ხარ? 7-ის. რა ქვია ჩვენს ქვეყანას? საქართველო. საქართველოს დედაქალაქი იცი? თბილისი. აბა, ვინ არის საქართველოს პრეზიდენტი? გიორგი მარგველაშვილი. ოჩახ. შენ იცი სად არის საქართველოს პარლამენტი? ქუთაისში. ოჩახ. შეიძლება თუ არა დასჯა? არა. რატო? ბავშვებს უნდა ასწავლოთ. აი, ოჩახ. შენი აზრით ყველა ბავშვი უნდა სწავლობდეს სკოლაში? კი. რატო? ყველაფერი უნდა ისწავლოს. კი, გა რამდენი წლის ხარ? 4. საქართველოს დედაქალაქი იცი? იცი. აბა, რომელი? თბილისი. კარგი. შრომა თავისუფალი უნდა იყოს თუ არა? რატო? იმიტომ რომ ფული გქონდეს და დედა სათამაშოები გვიყიდოს, სხვაზე წაგმიყვანოს ექიმთან და საჭმელი უჭამოთ. კარგი. ყველა ბავშვი უნდა დადიოდეს სკოლაში? რა გვინდა სკოლა? რა ვისწავლოთ? კარგი. შენი აზრით კანონი და წესები უნდა დავარღვიოთ თუ არა? არა. რატო? იმიტომ რომ ჩუდი საქციელი. კარგი. დასჯა შეიძლება? არა. რატო? იმიტომ რომ გვეტკინებ. Oh.
so right. As long as I got you, baby. Let your hands drop so right. Let your hands drop so right. Let your hands drop so right. As long as I got you. Thank you.
you're so right, let your hands drop so right. As long as I got you, baby. Let your hands drop so right, let your hands drop so right, let your hands drop so right. As long as I got you.